კოალიცია ქართული ოცნების ახმეტის შტაბის უფროსი ზაქარია ქინქლაძე ახმეტის პოლიციაში დაკითხვაზე იმყოფება. ქინქლაძე კოალიციის ოფისიდან სამართალდამცავებმა დღის პირველ საათზე წაიყვანეს. არსებული ინფორმაციით ქინქლაძეს პოლიციაში გამგეობის თანამშრომელმა პაატა სუხაშვილმა უჩივლა, რომელთანაც ქართული ოცნების წევრს შელაპარაკება მოუვიდა. ოჯახის წევრები მომხდარს ზაქარია ქინქლაძის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ, ფაქტთან დაკავშირებით პოლიციაში კომენტარს არ აკეთებენ. ისეთი საგანგაშო არაფერი არ აყოფილა იქ. აუჩი მანქანა იყო გაჩერებული. ქინქლაძის აკრომივიდა და სთხოვა რომ გადაეყენებინა მანქანა. ამშომ ზღოლმა კიდე ვისი მანქანაც იყო. ჯერ უარი განაცხადა არ გადავაყენებო. მერე კიდევ რო უთხრა გადააყენე, არა ეს თქვენი ადგილი, ეს არის ოფისის ადგილი და უნდა გავაჩირო მანქანა. ამის გულისთვის მან დაიწყო ერთი ატეხა რაღაც ყვირილი და ჭყივილი. ურთიერთშელაპარაკების დროს ოდნავ ზედმეტი საუბარი იყო, ის ჩვეულებრივ დაწყდა და რაც ყველაზე საინტერესოა, 50 მეტრში იყო პოლიცია. არც ერთი მოწმე არ ყოფილა. 50 მეტრში არის პოლიცია და თუ კი მაგალითად იქნებოდა რაიმე ისეთი საგანგაშო მდგომარეობა, პოლიცია აუცილებლად გასცემდა მათ პასუხს. მომხდარს პირველ რიგში უკავშირდება პოლიტიკას, ფიქრობ ეს არის პროვოკაცია, იმიტომ ფაქტები ამაზე მოდ მეტყველებს.